გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალანდია. მეგობრებო, არის რიგი საკითხებისა, რომელსაც მე აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მართლა გვერდიდან უყურებ და კომენტარებისგან თავს ვიკავებ და ერთ-ერთი ასეთი საკითხი რელიგიური თემატიკაა. რამდენიმე ახლობელმა თუ შორებელმა უკვე რამდენჯერმე მკითხა, რას ფიქრობ ახალი პატრიარქის არჩევნებზე და ვინ უნდა იყოსო საქართველოს პატრიარქი. აი როგორც ამბობენ, სრულიად უმისამართო შეკითხვაა. მე შეიძლება გაცილებით იოლად წარმოვიდგინო თუ ვის აირჩევენ მაგალითად პრეზიდენტად სომხეთში ან აზერბაიჯანში ან თუნდაც შორეულ უგანდაში, რადგან პოლიტიკური პროცესები უკვე ასე თუ ისე მესმის. დიახ, შეიძლება შევცდე, მაგრამ ტექნოლოგიასა და ლოგიკას გავიგებ, მაგრამ აი რაც ეხება რელიგიურ საკითხებს, უბრალოდ როგორ რანაირად და რა დამსახურებისთვის ხდება ამა თუ იმ სასულიერო ლიდერის არჩევა, ეს უკვე სრულიად ცდება ჩემს კომპეტენციასა და გაგებას. ყველაფერი რაც რელიგიურ საკითხებთანაა დაკავშირებით, ჩემთვის იდუმალებითაა მოცული და არც მაქვს პრეტენზია, რომ რამენაერად ამ სფეროში ვიყო გარკვეული. კარგია ეს თუ ცუდი, არ ვიცი, ეს ჩემი არჩევანია და ის მე სრულიად მაკმაყოფილებს. ერთსაც დავამატებდი, ქართული ეკლესია ვისაც აირჩევს თავის წინამძღვრად, მე ამ არჩევანს მივესალმები და შედეგების კომენტირებას მოვერიდები. მით უმეტეს რომ გავიმეორებ, ეს სრულიად არ შედის ჩემი გაგების სფეროში. საქართველოს მძიმე დღეები გამოიარა და ჩვენმა მოსახლეობამ ყოველგვარი დირექტივებისა და მითითებების გარეშე მხოლოდ საკუთარი გულისა და სულის ძახილით მთელ სამყაროს თავის და უნებლიად დაანახა თუ რამხელა ტკივილი განიცადა, როდესაც ქართული ეკლესიის სულიერი წინამძღვარი გარდაიცვალა. წარმოვიდგინია, როგორი შესფუნებული იყვნენ ჩვენი ქვეყნის მტრები, როდესაც იხილეს თუ როგორ ემშვიდობებოდა საქართველოს თავის პატრიარქს. ჩემთვის კი ისიც გახდა ნიშანდობლივი, როდესაც რიგმა ჩვენ ეგრეთ წოდებული მეგობარი ქვეყნის მეთაურმა არ ცნო საჭიროდ, რომ ქართველი ერისმწოხარება გაეზიარებინა. ეხლა ეს ფაქტი ჩვენთვის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ის ფულადი დახმარებები, რასაც უცხოელი მენტორები თავის დროზე ჩვენ პერიოდულად გვაწვდიდნენ ხოლმე. გვაწვდიდნენ და მე მუდამ სწუხდნენ ამაზე. ისე კი მინდა შევახსენო ყველას, ვინც კი ჩემს გადაცემას უყურებს, რომ საბჭოეთის შაობნელ ხანაში კრემლიც ჩვენს ქვეყანაზე, ანუ საქართველოზე, ხარჯავდა საკმაოდ დიდ თანხებს და 15 რესპუბლიკიდან ჩვენდამი განსაკუთრებულად თბილი დამოკიდებულება ჰქონდა. თუკი იმდროინდელ დამოკიდებულებას სიტყვა თბილი შეიძლებოდა დარქმეოდა. მაგალითად, კრემლის გამოისობით დღეს ჩვენ გვაქვს მეტროპოლიტენი. 66 წელს გაიხსნა თბილისში მეტროპოლიტენი, რომელიც საბჭოთა კავშირში მეოთხე მეტრო იყო მოსკოვის, ლენინგრადის და კიევის მერე. წესითა და რიგით იმ წლებში ჩვენს დედაქალაქს სხვადასხვა ნორმატივების მიხედვით არ ერგებოდა მეტროს მშენებლობა. ნება მიბოძეთ ამ სტანდარტებზე ახლა არ ვილაპარაკო, რადგან ჯერ ერთი მატჩი არ ვერგევი და რომც ვერგევოდა, ეს უკვე ჩემს გადაცემას ტექნიკური განხრით წაიყვანს, რაც სრულიად არაა საჭირო. საბჭოთა კავშირის დროს ჩვენს კეთილ მეზობელ ერევანში 10 სადგურიანი მეტრო გაიხსნა მხოლოდ 91 წელს, ტაშკენტში 77 წელს, მინსკში 84 წელს, ბაქოში 67 წელს. მოკლედ, იმ წლებში საქართველოს მთავრობას რომ არ ეყოჩაღა, შეიძლება დღეს გაცილებით უფრო ნაკლები სადგური გვექნებოდა. საერთოდ თუ გვექნებოდა. მინდა შეგახსენოთ, რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ უკვე 34 წელი გავიდა და ამ დროის მანძილზე მხოლოდ 2 მეტრო სადგური შეემატა ჩვენს ლამას ქალაქს. რაღაც სხვა მიმართულებით გაუტიე, ეტყობა დღეს დღეა სხვანაირი და ღლიცინ დახმურობა არ მინდა. რას ვამბობდი? დიახ, იმას ვამბობდი, რომ არის მეთქი საკითხები, რომელზეც მე პასუხი არ გამაჩნია. იმასაც გეტყვით, რომ საკმაოდ გამაღიზიანებელია ჩემთვის ზოგიერთი ჩვენი მოქალაქის ყველაფრის მცოდნეობა და რაც უფრო ცუდია, ყველაფრის მკადრებლობა.
სოციალურმა ქსელებმა ბევრ ჩვენგანს გაუჩინა იმის გრძნობა, რომ რაც კი მოგეპრიანება, ყველაფრის თქმაა დაშვებული. სოციალურმა ქსელებმა დაგვაკარგინა მორიდების, რიგ შემთხვევაში თავაზიანობის, დელიკატურობის განცდა. ზოგი ამბობს, რომ ეს კარგია, ზოგი, მათ შორის თქვენი მონამორჩილი, ამბობს, რომ ცუდია. სიტყვის თავისუფლება რასაკვირველია, შესანიშნავი გამოგონებაა, მაგრამ ყველა ჩვენგანი თვითონ უნდა იყოს საკუთარი თავის ცენზორი, დიახ, ცენზორი და ამ შემთხვევაში სიტყვა ცენზორი სულაც არაა ცუდი სიტყვა. პირადად მე არ მჭირდება, რომ ვიღაცამ მიმითითოს თუ რის თქმა შეიძლება და რის არა. მე თვითონ ვუთითებ ჩემ თავს ამას და დამიჯერეთ, რომ სავსებით კმაყოფილი ვარ ამით. თანაც ისე კი არ ხდება, რომ მე ვიზღუდავ თავს. არა მეგობრებო, ბუნებრივად გამოგდის ყველაფერი და ხომ წარმოგიდგენიათ რა მაგარი ვარ. გეხმურებით რასაკვირველია და იმედია გესმით, რომ გეხმურებით. თუმცა როგორც დიდმა ფროიდმა ბრძანა, ხუმრობა ის ხერხია, როდესაც ადამიანი პირდაპირ იმას ვერ ამბობს, რის თქმაც უნდა. ხალხური ენით რომ ვთქვათ, ყოველ ხუმრობაში ჭეშმარიტების მარცვალია. ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით გალანდია.